ან ნარჩემაშვილს ბატონო კობა რახა რახან თქვენ ხართ ქუთაისიდან ამ წუთში ქართული ოცნებიდან ერთი კანდიდატი წარმოდგენილი ადგილზე ვინც იყრის კენს ქუთაისის სამაჟორიტარო ოლქში მე მინდა ასეთი შეკითხვა დაგისვათ თუმცა ეს კითხვა გქონდა ჩვენ კითხვარში რომელიც გავამზადეთ ცალკეული ოლქების მიხედვით მაჟორიტარობის კანდიდატებისთვის და რატომღაც თქვენ უარი გითხარით ამ კითხვებზე საპასუხოთ ესეც მაინტერესებს ამასთან ერთად რატომ გითხარით უარი ვთქვათ რატო თვლით რომ ვთქვათ ამ ფორმით ურთიერთობა ბა თქვენ სამომჩეროდან არ არის თქვაც საჭირო თქვენთვის. რაც შეეხება მთავარ კითხვას. ახლახან ქუთაისის საკრებულომ, რომელშიც ქართული ოცნება რა თქმა უნდა უმრავლესობას წარმოადგენს, მიიღო ქალაქის განვითარების სტრატეგიული გეგმა, საშუალოვადიანი გეგმა 2021 ასე ქვია ამ გეგმას. იმედია იცნობთ ამ გეგმას და ამ გეგმაში ერთ-ერთ ძლიერ მხარედ ქალაქისთვის დასახელებულია ქალაქში პარლამენტის არსებობა. და ეს დიდი სახელმწიფო ინსტიტუტების თქვა ქალაქში არსებობა რაც ხელ შეუწყობს ქალაქის განვითარებას. ნუ ამაზე საუბარი სხვაგანაც არის. არის იმ კონტექსშიც რომ პარლამენტის ქუთაისში აშენებამ ქალაქს გარკვეულ წილად წარმატება მოუტანა სოციალურ-ეკონომიკური კუთხით თავის დროზე. და თქვენ ახლა ამ მომხრეთან შეხვედრის დროს და საერთოდ მედიაშიც აცხადებთ რომ თქვენ მომხრე ხართ ხარს უჭერს პარლამენტში პარლამენტის ქუთაისში დარჩენას და ასევე თქვენი კოლეგები თქვენი სხვა სამაჟორიტარო ოლქებიდან ქუთაისში. მე მაინტერესებს იმ ფონზე, როდესაც თქვენს გუნდში ამ საკითხთან დაკავშირებით მკვეთრად უარყოფითი პოზიცია დაფიქსირდა 4 წლის წინაც და უკვე ახლაც იგივე პოზიციას თითქმის მთელი თქვენი გუნდი და პლუს ამასთან ამ დილით ინტერვიუში ბატონმა ბიძინა ივანიშვილმაც იგივე პოზიცია შეინარჩუნა ასე ვთქვათ პარლამენტთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს თქვენ როგორ აპირებთ ამ საკითხის ლობირებას ქუთაისის როგორც ქუთაისის მაჟორიტარი როგორ აპირებთ გატანას ამ საკითხის ასე ვთქვათ იმ გუნდში თუ თქვენ მოხვათ რა თქმა უნდა უმრავლესობით იმ გუნდში რომელიც უარყოფითა და ამასთან განწყობილი და ხომ არ არის ეს ვთქვათ წინა საარჩევნო პიარის ნაწილი ხომ არ დარჩება პიარის ნაწილად ვიდრე ვთქვათ კონკრეტული რაღაც გადაწყვეტილებები იქნება მიღებული და თქვენ როგორ დაუჭერთ ამას მადლობა ერთმა მოუსმინოთ ბატონკობას მიკროფონი და კითხვა იყოს სამწუთიანი და იქნებ საშუალება მომცეთ ცოტა მას გასაშვება გისმენთ ესე იგი ახლა დაიწყო სამწუთიანი ხო გისმენთ პირველ რიგში უარი არ თქმულა პასუხების გაცემაზე თქვენ შეკითხვებზე უბრალოდ ეს იყო გარკვეულად გადავადებული. მე მითხრეს რომ თქვენ უარი განაცხადეთ თქვენმა პიარმა და ცენტრალური ოფისის პიარ სამსახურმა. გაუგებრობა როგორც ჩანს რაღაცა ჩათვალეთ რომ მე მზადა ვარ ამ კითხებზე პასუხის გასაცემად. მეორე საკითხი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახსენეთ ქუთაისის განვითარების სტრატეგია, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი მართლაც დამტკიცდა, მართლაც საშური საქმე გაკეთდა. 100-ზე მეტი საჯარო განხილვა ჩატარდა ამ საკითხთან დაკავშირებით და საბოლოო ჯამში კაბოტონატო ვესწრებოდი ჩვენ ყველანი ერთად ამ დოკუმენტის განხილვას. ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია და სამწუხაროდ არავინ არც ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, ოპოზიციურმა პარტიებმა არანაირი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით არ გამოთქვეს, მიუხედავად ამდენი საჯარო განხილვისა. ეხლა რაც შეეხება ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ აი დღეს 12 პრაქტიკულად უკვე 13-ია, მაგრამ 12 სექტემბერს, როცა მე ვთვლი, რომ საქართველოს ისტორიაში მოხდა მართლაც უპრეცედენტო მნიშვნელობის ფაქტი. საუნივერსიტეტო ქალაქის მშენებლობის დაწყება ქუთაისში, რომელიც მართლა ეპოქალური მნიშვნელობისაა და ჯერ კიდე არ აგვაქვს გააზრებული, რასთან გვაქვს საქმე. 60000 სტუდენტი, 10-12000 პროფესორ-მასწავლებელი, ამას მიბული მთელი ინფრასტრუქტურა. ეს არის სრულიად ახალი გამოწვევა და ეს არის უზარმაზარი შესაძლებლობა ქუთაისისათვის. ეხლა რაც შეეხება პარლამენტის საკითხს და მე უბრალოდ მართლა მინდა რომ ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს თითო წუთი მაინც მიეცეს აი აქ თქვენ პოლიტიკურ ძალებს და არ იქნას ეს საკითხი პოლიტიკურ პრიზმაში მაინდამაინც დანახული და საქვეყნო საჭირნახულო ამბად იქნას ეგ ამბავი მართლა განხილვა იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის მომავალს ჩვენი შვილების მომავალს ეხება ეს ამბავი ეხა რაც შეეხება პარლამენტის საკითხს ესე იგი ეს თემა ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქის მშენებლობა რომელიც 2 წელიწადში დამთავრდება და 1 მილიარდი ლარი დაიხარჯება მასზე 1 მილიონი კვადრატული კილომეტრი ფართი იქნება ესე ვთქვათ გადახურული ეხლა მე მოგახსენებთ მე არ გაურბივარ ამ კითხვას მაგრამ მე რატო გეუბნებით ამას იცით
Kutaisi არა მარტო პოლიტიკური, არამედ საგანმანათლებლო და კულტურული ცენტრის ფუნქციასაც შეითავსებს. Ის იქნება უმნიშვნელოვანესი სავაჭრო ჰაბი, უმნიშვნელოვანესი და ამის შესაძლებლობებს იძლევა მისი ისტორიული ადგილმდებარეობა. Ეხლა რაც შეეხება პარლამენტს და არის თუ არა ეს აპარის ნაწილი. Მე კიდე ერთხელ ვადასტურებ და მინდა ვთქვა რა. დავიწყო იმით, რომ დღეს ბიძინა ივანიშვილს კატეგორიულად არ უთქვამს, რომ აუცილებლად უნდა გადავიდეს. Მან თქვა, რომ მიზა შეწონილი იქნებოდა, უკეთესი იქნებოდა თუ ეს მოხდებოდა და მოიყვანა რაღაც გარკვეული ხარჯები. მაგრამ მე ვიცი, რომ ესე ვთქვათ, განსხვავებული აზრის მოსმენა მას მისთვის სრულიადაც არ არის მიუღებელი. მე დღესაც ვაფიქსირებ, რომ მე მიმაჩნია, რომ დღესდღეობით სანამ ქუთაისში ჩვენ არ შევთავაზებ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს, პარლამენტი უნდა იყოს სწორედაც ქუთაისში და თუ ეს გუნდიში ამოიწურა თქვენ რო თქვენ ბოლოსში განაცემის ბოლოს გეკნებათ შემაჯამებელი სიტყვისთვის დრო და იქ თუ რამეს ვერ მოასწრებთ შეგიძლიათ დაამატოთ რა თქმა უნდა მაგრამ გასაგებია ბატონო კობამ განაცხადა რომ დიახის მხარს უჭერს ქუთაისში პარლამენტის დარჩენას გადავდივართ ისევ ხუჩასთან ხუჩა ვისთან გავჩვენ ამჯერად შეკითხვა მოგვიანებით თქვენ გადაცემის ბოლოს როგორც გითხარით ყოველას გეკნებათ შემაჯამებელი დრო შემაჯამებელი სიტყვისთვის და იქ რაზეც ისურვებთ შეგიძლიათ იმაზე ისაუბროთ